Chernobyl responde ma sulla. Washa khali awajim works with transaction magaria. Rogol fuda amara kvila tawitine. Gamat pobelia ukonda zalien. Me inebodi da akhla gwa kautsebit kholme. Vay me plansheti. Vay me chemi otsneba akhda. Vay me chemi saotsneba telefone. Skolis davalebis chatze chems klaselobs sheuertdebi. ასეთი ლამაზი დასაცმელი მხოლოდ სიზმრებში მქონა ნანახი. ნახეული ფეხსაცმლით დავდიოდი წვიმაში და ფეხი მისვლდებოდა. ეხლა უკვე ახალი ფეხსაცმლები წავალ სკოლაში. ყავის ქურთუკი არასდროს არ მწმია. როგორი მოდურია. ფილმში მგონია ჩემი თავი ამჯერ აქტუ ვარ. ცალკეში რომ მიყურებოდი სევდიანი ბავშვი ვიყავი. ახლა კი ბედნიერი ვარ. ეს დღე არასდროს დაგვავიწყდება. ვაუ, ქათმის ხორცი. ამდენი საჭმელი არასდროს ქონია. საჭმელი რომ აქვს, სიმაღლეში ვევიზრდებოდი. ეხლა საკრავებში შევჭამ სიმაღლეში გავიზრდები. ღმერთო, როგორი ბედნიერი ვარ. კეთილო ადამიანებო, თქვენ ისეთი ბედნიერი გამხარეთ, როგორიც არასდროს არ ყოფილვარ. მთელი ცხოვრება მემახსოვრება ჩერნოვიცკის ფონდმა, რომ ჩემი ყველა სურვილი აასრულა. მიყვარხართ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.